მოგხსენებათ, საქართველოში ძალიან ბევრი ღვინის კომპანია არის, ამის გარდა სახლშიც აყენებენ ღვინოს და შესაბამისად ძალიან დიდია კონკურენცია. სადღაც 100-მდე ქვეყანაა წარმოებს ღვინოს, თითოეულ ქვეყანაში არის სადღაც მინიმუმ 3000-4000 მწარმოებელი, თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ ამ ციფრებიდან თუ რამდენი კომპანია, რამდენი ადამიანი ცდილობს თავისი პროდუქტის მოხვედრას წამყვანი სუპერმარკეტების და მაღაზიების თავზე. Undi verapes ver gaxteba vers tavisi istoriit, vers tavisi shekutvit, tu ar ikna saertashorisho aghiari. როდესაც ჩვენთან მოდის დისტრიბუტორი, ვთქვათ, რომელიმე ქვეყნის და აინტერესებს რა ხარისხის ღვინო აქ, პირველ რიგში მას ჭირდება სწორედ ის მედლები, რაც ჩვენ მიღებული გაქვთ და ის ჯილდოები და აღიარებები საერთაშორისო დონის ჟურნალებში და გამოფენებზე, რომ დაამტკიცო შენი ღვინის ხარისხი. ამის დასწორი არის ზუსტად ის სიგელები, მედლები და ასე შემდეგ, რომელსაც უცხოურ საერთაშორისო და ადგილობრივ გამოფენებზე იღებს ღვინო და რომელიც მითითებულია თითოეულ ბოცზე, მითითებულია თითოეულ ბოცზე, თუ მედლის სახით თუ წარწერის სახით და ასე შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ღვინის ტურიზმი. ეს გულისხმობს ღვინის ტურებს საწარმოში, ღვინის პროცესის დათვალიერებას, ღვინის დეგუსტაციას, ღვთველში მონაწილეობის მიღებას და ვენახების დათვალიერებას. მარტო ღვინით თუ არის დაინტერესებული ადამიანი და მოვა შენთან დაადეგუსტირებს ღვინოს, წაიღებს მერე ამ ღვინოს, მოუყვება მერე ამ ღვინის შესახებ, თქვათ, იგივე თავის მეგობარს თავის ქვეყანაში. ფაქტიურად ყველა გახსნილი ბოთლი საზღვარგარეთ არის საქართველოს შესახებ ახალი ინფორმაცია და მესიჯი საქართველოზე, რომელიც არის უფასო, ანუ მოვიდა შენთან, იყიდა ღვინო, გადაგვიხადა ფული, წავიდა და უფასოდ გააკეთა საქართველოს და ქართული ღვინის პოპულარიზაცია. ქართული ღვინისთვის და საერთოდ ღვინისთვის ერთ გამოსავალი თქვათ, ხო, ქართული ღვინისთვის განსაკუთრებით არსებობს ცოდნე და მომთხოვნ მომხმარებელში, რომელიც არის მუდმივ ძიებაში, რომელიც აგემოვნებს სხვადასხვა ტიპის ღვინოებს, რომელიც ცდილობს, რომ აღმოაჩინოს ღვინოში თავისი გემო, თავისი არომატი. ეს არის ძალიან ცოცხალი, ძალიან საინტერესო პროცესი, რომელიც გულისხმობს რაღაცის შემეცნებას, რაღაცის გაგებას. და როცა იქ მოდიან და დაათვალიერებენ ამ საწარმოს და უკვე პროფესიონალურ დეგუსტაციას გაივლიან, მე თვითონ რაღაცა ეცვლება დამოკიდებულება ამ ქართულ ღვინოზე. და იწყებენ უკვე ამ ღვინოში რაღაცების ძებნას, იქ მარტო დალევისთვის და დათრობისთვის აღარ არის ეს ღვინო და უკვე რაღაც ადეგუსტირებენ, სხვებს უყვებიან, რომ აი ეხა ნახე, ვთქვათ, აი რა არომატებს გრძნობ, ვთქვათ, რა გემოს გრძნობ. ძალიან განსხვავდება ჩოლური მომხმარებელი და დაინტერესებული მომხმარებელი ერთმანეთისგან და სწორედ ის დაინტერესებული მომხმარებელია, რომლებიც გადამდებად მოქმედებენ სხვა ადამიანებს და რომლებიც ელჩები არიან ერთგვარი ქართული ღვინისთვის საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარესაც. ანუ ეს არიან ადამიანები, რომლებიც გადასცემენ ინფორმაციას, გადასცემენ რაღაცა მუხტს, რომელიც ნამდვილად არის ქართულ ღვინოში. რაც უფრო მაღალ დონეზე დგას მომხმარებელი, მით უფრო იდომებს მეღვინეც. და აკეთებ მაქსიმუმს, რის გაკეთებაც შეგიძლია.